გასაგებია რომ რესტორნებში აგზალული და მაგდაგვარი პრობლემები და რა ვიცი, მაშინ ადგილები უნდა გამოიყოს სპეციალური რომ მოწვის მწეველმა ადამიანებმა მოწვის სიგარე. მომწვის, იმიტომ რომ სუნი მაწუხებს. სუნი მაწუხებს ძალიან და მაგალითადაც მოხარული ვიქნები ყველგან ქუჩაში, სახლშიც, რა ვიცი. ძალიან კარგი იქნება. ძალიან კაი რამეა. რატო? იმიტომ რომ თვითონ წევანდა ხალხი მოიწამლება. ეს არის და ძალიან ძვირია, რომ სავსემ რომ გაუქმდეს, უფრო კაია. უფრო ჯანმრთელი იქნებიან ახალგაზრდები. სულ რომ მოესმო სიგარეტები, მე მაღოფილი ვიქნები. მე მხრობი ნამდვილად ძალიან კარგია. რატო ფიქრობთ ესე? იმიტომ რომ გამონაბოლქვი როგორც მათ ფილტვებს და ჯანმრთელობას უნებს, ასევე ჩვენს. ზოგადობრივ თავშეყრის ადგილებზე თუ არ იქნება სიგარეტი, შეუძლიათ გამოვიდნენ სუფთა ჰაერზე და მოწიოს სუფთა ჰაერზე. არ არის სავალდებულო შენობაში მოიწიოს სიგარეტი. ვივესალმები ამას. თლათ არ მომწონს ეხა სიმართლე რო ვთქვა. უნდა იყოს გამოყოფილი ისეთი ადგილები, სადაც წევლები იქნებიან ეხა რო აიკძალოს შენობაში სიგარეტის მოწევა ეხა ყველა გარეთ რო დადგეს გარეთიო და ანუ არ არის რავი სწორი რო ყველა შენობაში აიკძალოს, ყველაში არ უნდა აიკძალოს. მაშინ უნდა იყოს რესტორნები ცალკე რომ წევლებისთვის ან კუპე უნდა იყოს. ან რამე ისეთი ადგილი სადაც მოწევი. ზოგს ყავასთან ერთად სიგარეტი მოწონს, ზოგს ლუთთან ერთად სიგარეტი მოწონს ეხა და ქუჩაში ლუდის დალევა შეიძლება და ყავის დასალევად ყველა ქუჩაში ყوار გამოვა. მე არაფრის დარდი არ მაქვს ქუჩაში. ერთადერთი ჩემი დარდია ბიჭირო პაპიროს წევს. რა თქმა უნდა, კარგია. მე მივესალმები, მაგ ამ შემთხვევაში უკვე დაცულია ის არამწეველიც, რა თქმა უნდა, ბავშვიც, ხალიც. Ну, ახლა პრინციპში ბავში არ მოეწეოდეს საერთოდ, მაგრამ საერთოდ დაცვაზე ვამბობ. ბავში დაცული იქნება.